ეს არის ჩემი მის სათავე. აქ ეს ფეტყალი აღარ მოდო, საერთოდ არის ფეტყალი. აშკარა თითქობა რომ აი საქონლის ნატარები. აქ წყალია. არ მოდი და ეს უკვე შანტაჟის გულისთვის გამოუხდეს იქიდან და დაეფიქსირებინა თენახმად, ხო, აქ წყალი მოდის თუ არა. მე არ მიშვა, ეს წყალი მე არ ამჭირდება ფიზიკურად. ორი სავსეა. რაში მჭირდებოდა, მაგრამ მაგაც მჭირდებოდა, წავიდნენ, გამოუშვეს იქიდან წყალი და დააფიქსირეს, რომ წყალი ამით წავიმართა. ეგ არის სხვა. რომ ნიადაგს ამზადებენ ახალი ჯარიმის დასაწერად. თქმა უნდა, რომ ულტიმატუმი წამიყენეს 10 დღის ვადაში, ან ხელშეკრულება გამეფორმებინა, ან არა და წამოვიდნენ იმას, ახალ ჯარიმას გამომწერდნენ. უკვე ამ თვეში მესამე სალვა. რა საპირებ? ვაპირებ ალბათ საქმიანობა საერთოდ გავაჩერო, იმიტომ რომ სხვა გამოსავალს ვერ ვხედავ. ჯერჯერობით ორ შემთხვევაში ყველანაირად შეზღუდული ვარ, ყველანაირად ხელფეხი შეკრული მაქვს. მე ხლა არ ვიცი რა რამელიც ეგეც ავიცი, იმიტომ რომ როდამიან გარიშებენ 3-4 წლის გადასახად ალბათ სათკას გამაყიდინებენ, ეგეც გამავშებენ და საერთოდ გამოუბედურებენ და ეგ არის ალბათ მაგათი თვითმიზანი. აქედან ამ მინდრები შედაც მიტოვებულია, ეგ ახედე არც მოხმული, არც არაფერი არ არის. მეც გამაქცევენ აქედან და ამ მინდრებში კიდე ინდუელები უკვე ნელელა მოხვდიან იქიდან. ინდუელები იყიდიან მეორე და ქართველები აღარ იქნებიან, იქნებიან ინდუელები უკვე ამ ადგილებში. ცოტახანში 100 წლის წინ 100 წელიც არ არის. სამაჩაბლოში სადღაც თითებზე დასათვლელი ოსი იყო. 100 წელიწადში უკვე სამაჩაბლო კი აღარ არის, სამხრეთ ოსეთია. 100 წლის მერე ალბათ აქ იქნება ინდუსტანი და აღარ იქნება ალბათ კახეთი აღარ იყოს. ეს შენ ფიქრობ რომ ამას ეგ არის, აბა სხვა რა უნდა რა უნდა იფიქრო, აბა აი გახედე მინდორში, აბა რამე მოხრულია, ხედავ რამე მიტოვებული აქაურობა, იმიტომ რომ ყველა შეზღუდულია. ეს მინდურები სუიტბორება გაზაფხულობით, სულ ჭაობშია, აქ მოსავალი არ მოდის. ეს მინდორი როცა შევისყიდე და შევიძინე, აქ 1-2 წელი ჩადე და მოსავალი ვერაფერი მოსავალი ვერ მივიღე, იმიტომ გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა ტბორები. ეს თვითონ ნიადაგიც ისეთია, რომ ნაკლებად გაუმტარია წყლისა. ხო და აქედან გამოსავალი ეგ ვიპოვე, რომ ტბორები გამეკეთებინა. რა ვიცი, დღეს კიდე უკვე იქით მიდის საქმე, რომ აქედანაც გამაქცევენ ალბათ ქართველები უკვე. აი ფაქტიურად აი მიიხედ, აი შემოატარე კამერა. აი ამ ხელა მინდორი არავისი არ არის. აი ეს ხელა მინდორი უპატრონო გრია, აი მარტო მეღავა რა დარჩენილი ტბები. მეც ალბათ აბა სხვა რა გზამაქ რომ გამაყიდინებენ ყველაფერ, ალბათ ამასაც გამაყიდინებენ და მეც გავიქცევი და აი ამ 1 კილომეტრში უკვე 200 ჰექტარი სიმინდი დგა ინდუელების. აი ამ ჩემი ტბის ბოლოში იქაც ინდუელების სიმინდი დგა. ხო და ალბათ ნელ-ნელა ეს ტერიტორიები რა ვიცი უცხოელებს დაიხარება და უცხოელი გასვლისებული იქნება. და შენ ფიქრობ რომ ქართველები სპეციალურად გაიძულებენ რომ შემდეგ ეს ტერიტორიები ინდუელებს მიყიდონ? ეგ არის აბა სხვა აზრი რა არის. ალბათ იქიდან იმ უფრო მეტი შემოსავალი აქვს, ალბათ იქიდან უფრო მეტ ისინი უფრო მეტ თანხებს რა ვიცი, აბა სხვა ვერანაირი იმას ვერ ხედავ აბა. ყველა მიწის გადასახადს ვიხდი. ყველა იმ დაწესებულს გადასახადს ვიხდი, რაც კანონით არის გათვალისწინებული. ყველა ის კანონით გათვალისწინებული, რაც იყო დოკუმენტაცია შესაბამისო კანონთან, ყველაფერი გამაჩნია. ანუ ლიცენზია ნებართვა წყლის აღებაზე, წყლის ჩაშვებაზე. მაგაზე მეტი სხვა რა უნდა მქონდეს? ეს წყალი არის სახელმწიფოსი. გარემოს დაცვის სამინისტროს სახელმწიფოსია, სოფლის მეურნეობის სახელმწიფოსია. ანუ კოლაფსია სრული, რა ვიცი, ვერ გაუგიათ ესე იგი. თუ იმისია, ის ნებართვებს რატო გასცემს, მაშინ იმაში ხო ფული გადავიხადე იმ ნებართვებში არა? იმ ნებართვების ფულს ამათ გადაუხდიდე და ამათ ის გავხდებოდი მაშინ. და ამათთან გავაფორმებდი ხელშეკრულებას, ესე არ არის? რაღაც მინდოდა მაშინ იქიდან. აი ესე გაუგებრობაში გვაყოფებენ, აი ესე გზგუდავენ, აი ესე გვაწვალებენ. ეგ არის ბოლო, რომ აქედან გაგვაქცევენ და საბოლოოდ აი კახეთის მაგივრად ინდუეთი იქნება, თუ რა ვიცი, შეიძლება ახლა მე ირანელები მაიყვანონ ასე ვთქვი.